მოგესალმებით ყველას, ეს არის ახი თომა გეიმერი და მე დღეს წარმოგიდგენთ Roblox. დღეს ჩვენ უნდა გასწავლოთ თუ როგორ დავტროლოთ ჩვენი მეგობრები. ეტყობა თქვენც დაიტროლეთ, ხო? 400 Robux-ი, მაგრამ ჯადოსნობა Robux-ები გაქვს. ასე ვთქვათ. ესე იგი, ეს იყო ტროლი, ანუ ტროლ, ანუ გასწავლით თქვენი Skype-იდან ამოირჩევთ ნებისმიერ თქვენ მეგობარს, ესე იგი და სანამ ანუ გააკეთებთ ამ ჰაკს, ეს ჰაკი კი არა და ტროლი, ეს არ მოქმედებს კატალოგში რო გადახვალ ნებისმიერ რაღაცაში, გეშლება ეს რობუქსები. ესე იგი, აი ნულიანს მონიშნავთ ესე, ანუ როგორც უნდა გადააკოპირო, აი ესე, აი მეცა სახელს ვთქვა, აი ესე მონიშნავთ ოღონდ ნულიანს. მონიშნავთ, შემდეგ ვაძლევთ მაუსის მეორე ღილაკს და აი ბოლოს შეიძლება თქვენთან დიდი ფანჯარა ამოაგდოს, მაგრამ მაინც ბოლოს და შეიძლება ინგლისურზე გყავდეთ, მაინც ბოლოს ინგლისურად ეწერება inspect და რუსულად არ ვიცი რა წერია. დავაჭერთ ამას, შემდეგ აი ამას ზუსტად ეს უნდა იყოს, აი შემდეგ ამ მეორე ღილაკს ისევ ნებისმიერ ადგილზე და edit s html და აი ნოლის ადგილზე ჩავწეროთ მაიცა 400. 400. აა თუ გინდა 4, რამდენსაც გინდა ჩაწერთ. მე იმიტომ ვწერ რომ ბევრ რო ჩაწერო ძალიან რომ აქამდე გადმოიწიროს ეს სახელი და ესენიც ესენიც. ესე იგი მერე არ დაგიჯერებთ თქვენი მეგობარი, რადგან მაგდენი რობუქსი, რა ვიცი, ვერ იყიდი მაგდენს მეგობრებო, ვერავინ ვერ იყიდის. ამ თამაშის შემქმნელის გარდა, იმიტომ რომ მას უფასოდ აქვს რობუქსები. ესე იგი, შემდეგ დაურეკავთ თქვენ მეგობარს და ეტყვით, რომ ნახეო მე რობუქსები მაქვსო და ვის გეტყვით როგორ რომ მასწავლეო და რაღაცეები და დაიტროლება, ოღონდ იმ შემთხვევაში თუ ის არის ნუბი. და აი გადავედით თამაშზე და გაგვიქრა ის რობუქსები და ესე იგი დღეისათვის სულ ეს იყო. გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი, დაალაიქოთ ეს ვიდეო და რა ვიცი აბა ნახვამდის. იუპ.